იმაგამე ფებულა სამყაროში მაულად თვინსური თითები წერენ გულს და ფარულა ძალა გადაჩენისთვის ერთი ნაპერც კალია ერთი კოცნით მომხტარი თავგა დასავალია ზონკი მირთი რეალუს როგორ დამსგავსებია საცალფეხო ხიდი გვაქ ფართო ხოლოდ გზებია ინტერესით მოკლდები იმ სიკეთ რა ხდება ნუ თუ მართლა იწება ნუ თუ მართლა მთავრდება ჯოჯოხეთის ამალა ეშმაკი რომ თავაზო ციდან სატურს გვესრინან ყველა ჩვენზე ნაოცნო ბანკეს ცოდვებს აბავენ ქოჩებიან კამფეთში აი ასევ სტუნდებით უჩერებელ ამბებში რა ნეტავ ცხოვრება ბატონით მონაიცი ბედნიერება არჩევანის ქონა მონდომებაც ბევრია მელოდიურ გამებში ტიტანიურს გაადნობს აფეთქება წამებში სლამაზის თვალები იასამის სულელით ვერა ვერ გადარჩები თუ არ ყოვლის სურველი მინდა სიცოცხლე აზრები ხო მომია პოეტური ბრაზები სადღაც გამიგონია რომ ცხოვრება ძნელია რომ ცხოვრება ლოდია ცაში მაინც ანათებს ფიქრების მელოდია მე რომ ხატვა შემეძლოთ ბუნჯებს ona chepnidi shekhadavdi samqaros iluzia shepnidi sitvos pershi siketis tbilisistvis tbilisitqvis gamotknut tav dakhuchu pikshi khels davkhatavdi gamotnul saunevdi mzisqivets modi dinebas davkhatavdi imghimils guli rom igimeba chven adamianebi shtep chenia ieri davkhatavdi shies rom lukmas uqom shieri davkhatavdi ძიცინე საღავინდა ატაროს მე წეულის გავაცნობ დედამიწის სამყაროსადაც ბრძოლა წამიყვანს ვიცი მე სიქ მოკვდები სიყვარულით ვიცხოვრებ არასოდეს მოკვდებით დავხატავდი რომინდა კლავა ცეცხლი აბოლოს უქვას ნიცე დასაწყის დასაწყისში დაბოლოს დავხატავდი ფისფალებს მაში ანცა ავწყეთ რომ ცოდვუმმა შვილებმა ცუნებებს რომ გავძლეს სიხარულით თვალებზე წნევლი გადმო მივიდა ხელებს ვიდა ყირიმა ღმერთო გამოგივიდა სიხარული დიდია ძალა ამრის ამაზე მეტის ყოფით ვაჯობებ ეშმაკს ამ ქვეყანაზე მამაშველი ფანქრედი ხატო ხატო გრძნობები ყველაფერსა მე მივა თქვენ არ და გელოჯები ითამაშოს სტუნება ძლიელი ვარ ამჯერად ვარაფერსაც ვერ ხედავ ვარაფერსაც არ მჯერალადგან ხარობ სიკეთე ამ ქვეყნიურ დევრებში სიტკბო ნუ დამამარცხებს ყინვას ყურძნის ტემებში.